შენ თუ ნანობ შენს აქციელს. მე კი მიყვარს ის დღე, რაც ჩემ ცხოვრებაში შემოვიდა. 17 სექტემბრიდან ყოველ 4 შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე შორენა ბეგაშვილი რადიო იმედზე. გადაცემა 17-17 გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. დილის აქტუალური თემა. დილამ შვიტობისა ბრუნდებით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბრუნდებით სტუმართან ერთად წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს ამას ქურდაძეს ენათმეცნიერს პროფესორს ძალიან დიდი მადლობა ბატონ ამას რო ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს ჩვენ საუბრობთ აკაკი შანიძეზე 26 თებერვალი აკაკი შანიძის დაბადების დღეა რატომ უწოდებდნენ დიდ მეცნიერს ქართველოლოგიის პატრიარქს და აკაკი შანიძის გზა გვინდა სწორედ ვისაუბროთ ამ თემაზე თუმცა მე დარწმუნებული ანუ ძალიან მცირე დრო არის იმისათვის რომ სრულად მოვიცვათ მისი არამხოლოდ სამეცნიერო მიღწევები ამიტომ შევეცადოთ რომ ჩვენს მენელებს რაღაცა მცირე ინფორმაცია მაინც მივაწოდოთ და ოდნავ განსხვავებული კუთხით დავანახოთ მეცნიერი ბატონ რამას მოდით დავიწყოთ უნივერსიტეტით აკაკი შანიძემ უდიდესი როლი შეასრულა ქართული უნივერსიტეტის დაარსებაში და უნივერსიტეტი განსაკუთრებულად აღნიშნავს 26 თებერვალს დიახ მართალი ბრძანდებით აკაკი შანიძის როლი ძალიან დიდია ქართული უნივერსიტეტის დაარსებაში და თუ დებას მოვცემთ მე დღევანდელი დღის დავიწყებ მოგახსენებთ დღეს რა ხდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეს უნდა აუცილებლად აღვნიშნოთ ვინაიდან აი ეს დიდი საქმე რასაც 100 წლის წინ ფაქტობრივად 101 წლის წინ უნივერსიტეტის დაარსება ერქვა თბილისში ივანე ჯავახიშვილის თაოსნობით ხდებოდა ბატონი ივანე აკაკი შანიძის მასწავლებელი გახლდათ და ბატონმა ივანემ ჯერ კიდევ პეტერბურგის უნივერსიტეტში ყოფნის დროს გადაწყვიტა ეს საქმე და ეს ვაშე ბარემაქვე ვიტყვი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ჰყავდა უნივერსიტეტის გახსნას საქართველოში ბევრი სხვადასხვა მიზეზს იმიზეზებდნენ და ერთ-ერთი ასეთიც იყო რომ მაგალითად ქართულ ენას არ შესწევდა უნარი ყოფილიყო სამეცნიერო ენა და ივანე ჯავახიშვილმა ესეც გაითვალისწინა და ივანე ჯავახიშვილმა 900-იან წლების დასაწყისში პეტერბურგის სახელმწიფო ალბათ საიმპერატორო უნივერსიტეტში შექმნა ქართველ სტუდენტთა სამეცნიერო წრე და აი ამ სამეცნიერო წრეზე მოხსენებები უნდა წაკითხულიყო ქართულად. აკაკი შანიძე ამ წრის ერთ-ერთი აქტიური წევრიც გახდა და მონაწილეც და აი სწორედ ბატონ ივანეს დამსახურება ძალიან დიდია და მასთან ერთად მისი მოსწავლეებიც და ერთ-ერთი თვალსაჩინო და გამორჩეული მოსწავლე სწორედ აკაკი შანიძე იყო. აი დღევანდელ დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ყოველთვის დიდი მნიშვნელობას ანიჭებს. ბატონი აკაკის გარდაცვალების შემდეგ, ბატონი აკაკი გარდაიცვალა თქვენ იცით 100 წლის ასაკში, 1987 წლის 29 მარტს გარდაიცვალა. იმ წელს 1987 წელს დიდი ზეიმით აღინიშნა ბატონი აკაკის 100 წლის იუბილე. შემდეგ იუბილე რომ გავიდა ერთი თვის შემდეგ გარდაიცვალა 29 მარტს გარდაიცვალა და აი მომდევნო წლიდან უკვე აკაკი შანიძის დაბადების დღე ყოველთვის აღინიშნება სამეცნიერო სესიით საჯარო სხდომით უბრალოდ ამას მართავდა იმ დროიდან ძველი ქართული ენის კათედრა და ახლაც ამას მართავს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ქართული ენის ინსტიტუტის ძველი ქართული ენისა და ტექნოლოგიური კვლევების კათედრა. ეს დაიწყება დღეს 11 საათზე, მანამდე 11-ს რომ დააგდებათ 15 წუთი კათედრის წევრები და მოწვეული სტუმრები შეამკობენ აკაკი შანიძის საფლავს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში. ეს საფლავიც და ეს საფლავები სიმბოლური გახლავთ თქვენიცით
ჩვენი წესის მიხედვით მიცვალებულს მარხავენ ისე, რომ მზეს უნდა უყურებდეს, ალბათ მოგეხსენებათ, და აღმოსავლეთის მხარეს უნდა ჰქონდეს სახე ყოველ შემთხვევაში ასეა. და აი აქ ამ შემთხვევაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში დამაარსებლები, განსვენებული მოღვაწეები უნივერსიტეტისაკენ არიან სახით და არა აღმოსავლეთისკენ, იმიტომ რომ სწორედ ეს არის მათთვის ის მზე, რის დაარსებასაც მათ თავისი ცხოვრება მიუძღვნეს. და აი დღეს გამართება საჯარო სხდომა. ამ საჯარო სხდომაზე ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი, თუ უკნებოთ ამასაც მოგახსენებთ. ძალიან მოკლედ, რომ კი ბატონო, აქ არის რა ქვიან 6 მოხსენება და ერთი კრებულის წარდგენა. აი ეს კრებული გახლავთ უნივერსიტეტის იდეა და ქართველურ ენათა კვლევისა და სწავლების მნიშვნელობა. კრებული დღეს არის კრებულის მეორე გამოცემის პრეზენტაცია და აი ამ კრებულში მოთავსებული არის აკაკი შანიძის დღემდე გამოუქვეყნებელი წერილი. ეს გახლავთ აკაკი შანიძის მიმართვა წერილი სოციალისტ ფედერალისტთა მთავარ კომიტეტს აკაკი შანიძისაგან მოკითხვა და გამარჯვება სოციალ-დემოკრატებზე. ეს წერილი დაწერილი გახლავთ 1917 წლის თებერვლის რევოლუციის შემდეგ, სანამ მოხდებოდა ოქტომბრის რევოლუცია. და აი ამ მშფოთვარე და ესე იგი ბევრ რამეში დაურკვეველ დროში ძალიან აწუხებდა აკაკი შანიძეს საქართველოს ბედი, ქართული ენის ბედი და აი ამ საკითხებს სვამს ამ წერილში აკაკი შანიძე. ეს წერილი არის, როდესაც დაბრუნდა ის საქართველოში და აქტიურად ჩაერთო უნივერსიტეტის და მანამდე დაბრუნებულა. ჩვენ ამაზეც ვიტყვით, მაგალითად როდესაც ის სტუდენტი იყო ივანე ჯავახიშვილის მითითებით 1911-1913 წლებში ის დაბრუნდა იყო საქართველოში და ქართული მთის კილოების შესწავლას მოჰკიდა ხელი. ივანე ჯავახიშვილის დავალება ჰქონდა მას ასეთი უნივერსიტეტიდან. ფაქტობრივად აი ამ ქართული მთის კილოების შესწავლით, აი ამ 1911-1913 წლებში დაწყებული საქმე აკაკი შანიძემ ჩაუყარა საფუძველი ქართულ დიალექტოლოგიას. ეს ცალკე თემა გახლავთ, ამაზეც ვისაუბრებთ. დიახ, აი ეს წერილი გამზადა და კომენტარები დაუხდო ქალბატონმა ზექალა შანიძემ. მოდი, ბოლო პერიოდის წერილია ქალბატონ ზექალა შანიძე საუბრობდა ამ წერილის თაობაზე. ეს არის სიახლე იქნება ერთგვარად. აი თქვენ რაზეც საუბრობთ ამ წერილზე, სადაც ქართული ენის მნიშვნელობაზე ძალიან დიდად არის ის გამახვილებული ყურადღება. საერთოდ ამ კრებულის რედაქტორის ქალბატონი ზექალა შანიძე გახლავთ. მოგახსენეთ, რომ ეს კრებული მეორე გამოცემაა. პირველი გამოცემა გასულ წელს მეცნიერებისა და ფესტივალზე წარდგინეთ. შემდეგ ამავე კრებულის წარდგინება მოხდა ჰოლანდიაში ქართული დიასპორისადმი გასული წლის 12 დეკემბერს და იქ ჩვენ სხვათაშორის კრებულთან ერთად ქალბატონი ზექალა შანიძის ვიდეო მიმართვაც ქონდა, რაც ამ წერილს და ამ კრებულს ეხებოდა და ამან ძალიან დიდი ეფექტი მოიპოვა. ბატონო, ამას ძალიან, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან რთულია მცირე დროში აკაკი შანიძეზე საუბარი, თუმცა აი ძალიან მოკლედ რომ შევეხოთ, თქვათ, ეს ჩამონათვალიც ძალიან დიდია. მისი ნაშრომები ეხება ქართული ენების სტრუქტურასა და ისტორიას, ქართულ დიალექტოლოგიას, ლექსიკოლოგიას, ტექსტოლოგიას, ეპიგრაფიკას, ფოლკლორისტიკას, რუსთველოლოგიას. მან უდიდესი როლი შეასრულა ქართული ენის ნორმალიზაციის პრობლემატიკის მოგვარებაში და რუსთაველის შემოქმედების, თქვათ, პოპულარიზაცია რუსთველოლოგიის ენის კვლევას და დავამატებდი, თუ შეიძლება, თქვენ ძალიან ზედმიწევით ბრძანეთ ყველა ის დარგი, რაშიც ბატონი აკაკი შანიძე პირველი იყო და აქვე უნდა ვთქვათ, რომ მას აქვს შრომები არმენოლოგიაშიც, მას აქვს შრომები ალბანოლოგიაშიც. ალბანელები ესენი ქრისტიანული მოდგმის ხალხნი იყვნენ და დღევანდელი კავკასიაში ცხოვრობდნენ, დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, მათ ანბანი ჰქონდათ და აი ამ ალბანელოგიაშიც ბატონი აკაკის როლი ძალიან დიდია. ქართული ენის გრამატიკა, თავი არის ქართული ენის გრამატიკის საფუძველი. ეს არის აკაკი შანიძის ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი. მაშინ დუგნებავთ ამაზე მოგახსენებთ. აკაკი შანიძე არის ძალიან დიდი მოვლენა
მან პეტერბურგში სწავლის დროს დაასრულა აღმოსავლეთმცოდნეობის ფაკულტეტი თავისი სპეციალობით, თავისი დიპლომით რომ მიტყვია, აკაკი შანიძე არის არაბისტი, არაბული სპეციალისტია. თვითონ თქვა თავისი უბილეზე რომ ჩამოვიდა, რომ 100 წლის უბილე რო იყო, რომ მე რომ ჩამოვედიო, ქართველოლოგია დაბალ დონეზე იყო, მე ამიყვანე მაღალ დონეზე. რა თქმა უნდა, 100 წლის აკაკი შანიძე სრული უფლება ჰქონდა ესე თქვა. დიახ, აკაკი შანიძის უმნიშვნელოვანესი ნაშრომები, იცით რა, ჩვენ იწყება უნივერსიტეტის დაარსებიდან. ჩვენ უნდა რაღაცნაირად ძალიან იკვეთება უნივერსიტეტის ისტორია, აკაკი შანიძის ბიოგრაფია და აკაკი შანიძის ისტორია. პეტერბურგში იყო და სწორედ როდესაც მოხდა შეკრება, ერთ-ერთი პირველი, აი ამ შეკრებას საინტერესოა ის შეკრება, რომელიც ფარული შეკრება, რომელიც გაიმართა შეკრებასთან დაკავშირებით მოგახსენებთ. პირადად მე მქონდა ბედნიერება, რომ 1986 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა ნიკო მარის ასოციაციის იუბილე და აი აქ ბატონი აკაკი მოიყვანეს. ბატონი აკაკი ამ დროს იყო 99 წლის. ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მე ვხედავდი ადამიანს, რომლის მოსწავლეებიც იყვნენ ჩემი მასწავლებლები, რომელიც იყო ქართული ფილოლოგიის ვერმუხა და აი ახლა ბატონი აკაკი ჩვენთან იყო. ეს უნივერსიტეტის საქტო დარბაზში გამართა ეს ხდომა. სხვათაშორის ძალიან ცნობილი მეცნიერები ესწრებოდნენ. აქ იყო ბატონი თამას გამხრელიძე, ქალბატონი ქეთევან ლომთათიძე, ბატონი სერგი ჯიქია და მოსკოვიდან სპეციალურად იყო ჩამოსული ცნობილი აღმოსავლეთმცოდნე ოსურიანის სპეციალისტი ვასილ აბაევი. აი ვასილ აბაევიც ნიკო მარის მოსწავლე იყო, ისევე როგორც აკაკი შანიძე. აი ამ შეხვედრაზე ბატონმა აკაკიმ გაიხსენა როგორ იყო და რა დროს. ბატონი აკაკი ნიკო მარის მოსწავლე იყო და უნივერსიტეტის საკითხთან დაკავშირებით შემდეგ ერთმანეთს დაუპირისპირდა. აზრთა სხვადასხვაობა იყო, რამდენიც ვიცი ბატონ რამას რატომ იყო წინააღმდეგი, აი საინტერესოა. დიახ, საკმე და რომ ნიკო მარი თვლიდა, ნიკო მარი თქვენ ისით რომ ესეც ქართული წარმოშობის დიახ, ქუთაისის გიმნაზია გამთავრებული როგორც აკაკი შანიძეს დიდი მეცნიერი, მეცნიერის მედალზე დიდი მეცნიერი გახლდათ, მედალი მართალი გითხრათ ჩემი აღარ მახსოვს და ნიკო მარის საერთოდ, მაგრამ ქუთაისის გიმნაზიის თაობაზე როდესაც ერთგვარი მიწევს ხოლმე ბავშვები მყავს და გადახედვა ამ წარსულის. ნიკო მარი ძალიან დიდი მეცნიერი იყო, მას ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომები აქვს ქართულ ფილოლოგიაში, სომხურ ფილოლოგიაში, მაგრამ ნიკო მარი თვლიდა, რომ თბილისში უნდა ყოფილიყო ამიერკავკასიის უნივერსიტეტი. ეს მისი აზრი იყო. ამიერკავკასიის უნივერსიტეტი ვერ იქნებოდა ქართულ ენოვანი უნივერსიტეტი და ეს იქნებოდა უნივერსიტეტი მთელი ამიერკავკასიისათვის. აქ შემოდის ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც, სომხეთი, აზერბაიჯანი. აქ ჩვენ არ ვიცით ჯერ რამდენად სურვილი ექნებოდა სომხეთს და აზერბაიჯანს ჩვენთან ქონოდათ უნივერსიტეტი და თვითონ არ ქონოდათ, ეს ცალკე თემა გახლავთ, მაგრამ ნიკო მარი ასე ფიქრობდა. აი ამ შეხვედრაზე მე რომ გითხარით, აი ბატონი აკაკი ნამდვილად გენიალური პიროვნება იყო, იცით? აი ამ შეხვედრაზე თქვა ეს, იმიტომ რომ სწორედ ეს იყო მთავარი დაპირისპირება ბატონი აკაკისა და ნიკო მარს შორის და ამ შეხვედრაზე ეს ყველაფერი თქვა ისე დელიკატურად. ეს ისტორია გაიხსენა ისე, რომ თავის მასშტაბებს არ მიაყენა რაიმე ფენა, შეურაცხყოფა არ მიუყენებია. ეს გაიხსენა როგორც ისტორიული ფაქტი. ბატონმა აკაკიმ თქვა, დაუკვირდით, 1917 წელიაო, თოთაშორის ძალიან ისეთი მოყოლა არაჩვეულებრივად ყვებოდა, ძალიან ეს დიდი უზარმაზარი ბუმბერაზი მეცნიერი, ეს იყო უშუალო და ურთიერთობაში ძალიან ადვილად შეიძლება მასთან ურთიერთობა დაემყარებინა, თვითონ ამყარებდა ყველასთან ადვილად ეტყობა ურთიერთობას. ამასაც ამბობდნენ ჩვენი მასწავლებლები, რომ აკაკი შანიძე იყო ადამიანი, რომელსაც რაღაც ხიბლი ჰქონდა და განგაწყობდა მისადმი. დიახ, ბატონ აკაკი თქვა, რომ 1917 წელია 20 ოქტომბერიო, ჩვენ ვაკო ჩავსხედითო მატარებელშიო და ბაქოს გავლით ჩავედითო პეტერბურგში და იქ რო ჩავედით, უკვე 25 ოქტომბერია, ხო თქვენ დაუკვირდით რა, 17 წლის 25 ოქტომბერი და მე რომ ჩავჯექი ეტლშიო, იზვოშჩიკმა მითხრა, у нас всё в порядке, Ульянов во главе, да.
აი აქ აკაკი ბატონო აკაკი პაუზა გააკეთა და თქვა მაშინ მივხვდიო რომ ჩვენს უნივერსიტეტის გახსნას ხელი აღარ შეეშლებოდაო ახლა ეს თქვა ბატონო აკაკი 200 ეს თქვა ბატონო აკაკი 1986 წელს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი იყო და ვიღაცას დარბაზში ეგონდა რომ აი ბატონო აკაკი მეძგვარ მამებელ იმას ამბობს აი ამ თავრობისა და პარტიის ნიმართ უნდა აღინიშნოს რომ ბატონო აკაკი არ ყოფილა კომუნისტური პარტიის წევრი, ისე აღესრულა 100 წლის ასაკში რა ყოფილა კომუნისტური პარტიის წევრი, რაც შეეხება აი ამ ნათქვამს, ეს სხვანაირად უნდა გავიგოთ. საქმე ის არის, რომ იქ ისეთი არეულობაა, იმპერატორი ჩამოაგდეს, დროებითი მთავრობა შეიქმნა, დროებითი მთავრობა დაამხეს, ახლა ულიანოვია, ვიღას ეცლებოდა თბილისში უნივერსიტეტის გახსნა არ გახსნისათვის და ამიტომ ძალიან საინტერესო საუბრობთ და ძალიან საინტერესო თემებს ვახებით, მაგრამ გადაცემაში ახლა რეკლამის როა და სარეკლამო წრის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, აკაკი შანიძე მეცნიერზე. დილის აქტუალური თემა. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. Mazda ცენტრი თეგედა ახალ მისამართზეა. გვესტუმრეთ შოურუმში და დაათვალიერეთ Mazda-ს განახლებული მოდელები. თბილისი, აკაკი ბელიაშვილის 152. რატომ სვის კაპიტალის ავტოსესხი? იმიტომ რომ შენ საუკეთესო პირობებს იმსახურებ. მიიღე 100000 ლარამდე ავტოსესხის შემოსავლების დადასტურების გარეშე ზუსტად 1 საათში. გაინახევრე ყოველთვიური ხარჯი. მართე და დაიტოვე მანქანა შენ სახელზე. ეწვიე უახლოეს ფილიალს დღესვე ან გაიგე მეტი სვის კაპიტალის საუკეთესო პირობების შესახებ ნომერზე 032-2300-300. 3 მარტის ჩათვლით. კვირის აქცია სუფთა სახლში. პროტექსი, მყარი საპონი, 1 ლარი, პალეტი, 4 ლარი და 25 თეთრი. ისარგებლეთ თმის აღებავის კვირეულით და მიიღეთ 40%-ამდე ფასდაკლება სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. ეგ ინსპექტირების ცენტრი Greenway წარმოგიდგენთ მუსიკალურ ნომერს. 2-7-7-7-7. გაიარეთ ეგ ინსპექტირება უმარტივესად Greenway-ში. ლეგენდარული მარტი კროკობეცე აქცია, სადაც ყველათან ასორია. ჩაერთე ყოველ კვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 ტოიოტა რავ 4 და სხვა მრავალი პრიზი. კროკობეცე.com. გაერთე უსასრულოდ. ბაზის ბანკი გთავაზობთ საუკეთესო პირობებს სესხებზე. გაერთიანე სესხები, დაპორტირდი ბაზის ბანკში და ისარგებლე 3-თვიანი საშეღავათო პერიოდით. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. კომპანია ეს მოტორსი გთავაზობთ ოპტიმალის, მეილისა და სხვა ბრენდის ავტონაწილებს, როგორც მსუბუქი, ასევე სატვირთო ავტომობილებისათვის, ასევე სპეცტექნიკისა და ავტომობილების თექმომსახურებას. მისამართი გახოკიძის 4, ის პოინტის გვერდით. ტელეფონი 591-317-0202. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. მეცნაიძე ყველაზე სპორტული აქცია სამს პლუს 1 იწება 16 თებერვლიდან. მიიღე ყოველი მეოთხე ბილეთი საჩუქრად და წილი 9.5 მილიონი ლარიდან ყოველ დღე. აისრულე ყოველდღიური სურვილები ერთგული ბარათით, ისარგებლე სპეციალური შეთავაზებებით და დააგროვე ერთგული ქულები. TBC. მითანა წარმოგიდგენთ მოხარშული ძერხვის ფართო ასორტიმენტს. მითანა მჭლე, მსუყე და შეგმაზული. მითანა სედალონი მჭლე და ედალონი მსუყე. ხოლოდ ნატურალური, ქართული ნედლეული, თანამედროვე ტექნოლოგია და რაც თავარია, გემო, რომელიც შეუდარებელი და დაუვიწყარია. მითანა, განხორციელებული ოცნება. სიხვარულით სავსეთ ებერვალი ბეკოში. შეიძინეთ სასურველი ტექნიკა 30%-ამდე ფასდაკლებით და დაზოგეთ 1000 ლარამდე. ისარგებლეთ 4+3 7-წლიანი გარანტიით. ტელეფონი 2-15-50-50. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. დილის აქტუალური თემა.
Runtebit pirdapir etherში კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, რამაზ ქურდაძეს, ენათმეცნიერს, პროფესორს, ბატონ რამაზ. ჩვენ საუბრობთ აკაკი შანიძეზე და საუბრობთ მისი ცხოვრების უცნობ და საინტერესო დეტალებზე. Ну, ნაკლებად ცნობილ ყოველ შემთხვევაში, ბატონ რამაზ, თქვენ საუბრობდით 100 წლის იუბილეზე და აკაკის სიტყვაზე, რომელსაც მოყვა ისეთი განსხვავებული გამოხმაურება და სხვა. უნივერსიტეტის დაარსებაზე. უნივერსიტეტის და დია. შეიძლება კიდე გავაგრძელოს და მე კიდე ხო, მაშასადამე ჩასულა 25 ოქტომბერს პეტერბურგში, როგორც ავთქვით და იმავე საღამოს შევიკრიბეთ თუ ნიკო მარის ბინაზე და ბევრი ვისაუბრეთო და ეს წინააღმდეგობა უკვე იყო და ამაზე საუბრობენ და არ დაუთმეს რა თქმა უნდა მოსწავლეებმა ნიკო მარს აი ეს საკითხი და ბატონ მაგაკი თქო რომ გამოვედით მე რა წინკარშიცო ქონდა ამაზე საუბარი ფაქტობრივად მოხდა ისე რომ გამარჯვა ივანე ჯავახიშვილის იდეა და თბილისში 1918 წელს დაარსდა სახელმწიფო უნივერსიტეტი. როდესაც კი დაარსდა უნივერსიტეტი, ნიკო მარმა მოინდომა უნივერსიტეტის რექტორობა, მოუნდომებია და ჩამოსულა კიდეც და მისი მოსწავლეები ბატონი აკაკის თავის ბატრიკისთან ერთად ჩავარდნენ ძალიან ძიმე დღეში, იმიტომ რომ შენს მასწავლებელს უნდა უთხრა უარი ასეთ თანამდებობაზე და როგორც გადმოგვცემენ, იოსებ გრიშაშვილმა დაიხსნა ეს ხალხი გაჭირებისაგან და იოსებ გრიშაშვილს მიუმართა ნიკო მარისათვის, რომ თუ ვინმეს ეკუთნის ახლად გახსნილ პირველად გახსნილ ქართულ უნივერსიტეტში რექტორობა, ეს თქვენ უნდა იყოთ, მაგრამ თუ ვინმეს უარი უნდა ეთქვას სამწუხაროდ ესეც თქვენ ნახართო და ნიკო მარი საინტერესო გამოსავალი გაბრუნებულა, მაგრამ ბატონ მაკაკი ძალიან დიდი პატივი მიაგო თავის მასწავლებელს, სადაც ამას ამბობდა ბატონ მაკაკი, იქავე გახაზა რომ ნიკო მარი ძალიან დიდი მეცნიერი იყო, მას დიდი ღვაწლი აქვს ქართულ და სომხურ ფილოლოგიაში, უამრავი ეტიმოლოგია აქვს ახსნილი და ბატონ მაკაკი მოიყვანა ერთი ასეთი სიტყვა, სიტყვის ეტიმოლოგია, აი ჭეშმარიტის სიტყვის ეტიმოლოგია ნიკო მარს ეკუთვნისო, ჭეშმარიტი ნიშნავს თვალით ნანახს, ჩაშმარიტ სპარსული კომპოზიციაო და თვალით ნანახს, აი ჩვენ ხო ვამბობთ, როდესაც ეს ნამდვილია ფაქტია ჭეშმარიტი, ჩემი თვალით ნახეო, არა, ამას ნიშნავს ჭეშმარიტი. გაიხსნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მაშინვე დაარსდა ქართული ენის კათედრა, რომლის ხელმძღვანელიც გამგეც გახლდათ იოსებ ყიფშიძე, ეს არაჩვეულებრივი ქართული ახალგაზრდა სპეციალისტი. მაგრამ სამწუხაროდ იოსებ ყიფშიძე მალე გარდაიცვალა ახალგაზრდობის ასაკში, ახალგაზრდა კაცი გარდაიცვალა და აი ამის შემდეგ ქართული ენის კათედრას სათავეში ჩაუდგა აკაკი შანიძე. აკაკი შანიძე, როგორც გითხარით, არაბული სპეციალისტი იყო, მაგრამ აკაკი შანიძემ 1920 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიცვა პირველი სადოქტორო დისერტაცია, ეს იყო სუბიექტური პრეფიქსი მეორე პირისა და ობიექტური პრეფიქსი მესამე პირისა ქართულ ზნაში, ამას შემოკლებით ეს მეორე ო მესამეს ეძახიან, ცოტა ეს ალბათ უკვე პროფესიულ წრეებში დიახ და ეს აღარა გავს ლინგვისტურ მას, ცოტა ქიმიის სახეზე, მაგრამ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი. ამ ნაშრომში ფაქტობრივად ქართული მაშინდელი სალიტერატურო ენისა და ყველა დიალექტის მონაცემია გათვალისწინებული, ნებული აქვს ძველი ქართულის მონაცემები და აი აქედან აკაკი შანიძე ეტაპობრივად უდგება იმ დიდი ფუნდამენტური ნაშრომის შექმნას, რასაც ძველი რასაც ქართული ენის გრამატიკის საფუძვლები ჰქვია, მაგრამ ამასთან ერთად ის უამრავ საქმეს აკეთებს. ალბათ არუდა დავიწყოთ პერიოდი, რა პერიოდში მიდიოდა, აი საბჭოთა პერიოდი წნეხი, აი როგორ ხდებოდა ამ ყოველდღიურობაში და ამ პერიოდში აი რომ შეინარჩუნო თვითმყოფადობა და ქართული ენას სამეცნიერო დონეზე აიყვანო, რასაც რაზეც საუბრობენ, რომ ეს ისე დიდი ეროვნული საქმე გააკეთა ყველაზე რთულ პერიოდში. აი რაღაც ეს ექსკურსიც რო გავაკეთოთ მოკლედ ბატონ რამაზ. მე გითხრათ რომ ურთულესი პერიოდი იყო, ესე იგი ეს 20 წელი, მე 21 წელი გასაბჭოება, ის სწორედ გუშინი იყო 25 თებერვალი და ეს დიდი ტრაგედია, ერთი მხრივ ქვეყნის პოლიტიკური ტრაგედია, მეორე მხრივ აი ეს მაშინდელი ახალგაზრდობა, ეს იუნკერები რომ გაჭდნენ იქ ბარო მაყაშვილის ტრაგედია და ასე შემდეგ. ეს იყო ესე იგი უდიდესი ტრაგედია და ეხლა ეს ჩვენ აი დღეს უყურებთ და გვთქვა გული და წარმოიდგინეთ მაშინ რა ხდება ფსიქოლოგიური სტრესი იქნებოდა ყველასთვის.
არც მომდევნო წლები ყოფილა მაინდამაინც სახარბიელო, მაგრამ იცით, აკაკი შანიძე მუდმივად რუდუნებით აკეთებდა თავის საქმეს და ძალიან ძნელია. ახლა გასაკვირველია, აქედან გადახედვით რაიმეს თმა ძალიან ძნელია. შესაძლებელია მათაც შანიძეების ოჯახსაც ჰქონდათ გარკვეული შიში, მაშინ ეშინოდათ, ფრთხილობდნენ, მაგრამ აკაკი ძალიან დიდი იყო. ალბათ ისინი ცხდებოდნენ, რომ აკაკი ძალიან დიდი იყო და სულ მუდამ ჩაფლული აი ამ თავის საქმეში. და შეთაშორის მის მოწაფეებს უთქვამს, რომ რაღაცნაირად შეიძლება ერიდებოდნენ კიდეც, იმიტომ რომ მაგრამ რა თქმა უნდა მაშინ დაზღვეული არავინ არ იყო. და აი ეს 30-იანი წლები და 37 წლის ტრაგედია ძალიან ბევრი ხო თავისი ასეთი მსახრალი ხელით და მაგრამ საბედნიეროდ აკაკი შენზე ამას გადაა. ბატონო, ჩვენ საუბრობდით აი ეს მრავალფეროვან და მრავალხმნი სამეცნიერო შრომებზე და გვინდა ჩვენს მენეს მივაწოდოთ ინფორმაცია აკაკი შანიძე ოდნავ განსხვავებულ საქმიანო არ ვიცი რამდენ განსხვავებულია აკაკი შანიძე პოეზია. აკაკი შანიძეს ქართული პოეზია ძალიან უყვარდა, თვითონ იყო შემკრები ქართული დიალექტური ტექსტების, როგორც გითხარით ჰიმნის ავტორიც იყო და აი ამ კაფეების შემკრებიც იყო. ეს ჰიმნის მისი დაწერილი გახლავთ ესა და ძალიან საერთოდ თის პოეზია ბატონ აკაკის ძალიან უყვარდა. აი ეს ქართული კილოები მთაში ასეთი ნაშრომია ბატონ აკაკის. იქ არის არაჩვეულებრივი ნიმუშები შეტანილი ქართული თის პოეზიის. ამ ნაშრომს აქვს არაჩვეულებრივი ლექსიკონი შექმნილი აკაკი შანიძის მიერ. თვითონაც გაი თქვენ უკვე ბრძანეთ რომ მას აქვს ეს ისა რა ქვია ჰიმნი და თვითონაც კაფის სტილში სალაღობო სახუმარო ლექსებიც გამოუთქვამს. აი ერთი ასეთი ჰიბლი ამ ლექსებში ფაქტორი ამას შეგიძლია ერთ-ერთი ასეთი არის ახალგაზრდული წლების დროს, სტუდენტური წლების დროს, ის სტუდენტი იყო პეტერბურგში, ჩასულა ბატონი კონსტანტინე გამსახურდია პეტერბურგში და ბატონ კონსტანტინეს უთქვამს, რომ მეო გერმანელი, ახლა ახალგაზრდები არიან ესენი, ბატონი კონსტანტინე 5-6 წლით იქნებოდა პატარა ბატონ აკაკიზე. მაინც აკაკის კითხა რჩევა როგორც აი უფროსსაც და როგორც უკვე პეტერბურგში ნამყოფ სტუდენტს, რომ მე გერმანული სწავლა მინდაო და შენ აკაკის უთქვამს, რომ აი კენიგსბერგში წადიო. შეთაშორის თვითონ აკაკი ნიკომარმა დააფინანსა მგონი და წავიდა. შენ შეიძლება შეთაშორის თვითონაც აკაკი მას კენიგსბერგში ისწავლა გერმანული და წავიდა კონსტანტინე გამსახურდია კენიგსბერგში. მე იქიდან კიდე წავიდა სხვაგან გერმანიაში, კიდე სხვა ქალაქში და მან შეთაშორის ძალიან დიდი განათლება მიიღო გერმანიაში. და ფილოსოფიის განხრით და იქიდან ერთხელ მოუწერია წერილი თავის მეგობართან პეტერბურგში აკაკი შანიძეს და ალბათ თავის ამბებს წერდა და წერილი თავდებოდა ასე რომ ბოლოს მომიკითხე ჩემი სატრფო დუნდუას ქალი მარო. ახლა ბატონ აკაკის არ სწოდნია ვინ არის დუნდუას ქალი მარო, ვერც იპოვა და მიუწერია პასუხი და ბოლოს ამას დაუწერია ლექსად. მოვიკითხო რომ არ ვიცნობ დუნდუას ქალს, მაგ შენს მაროს, ღმერთმა ტკბილად შეგაბეროთ და კეთილად მოგახმაროს. შენ მანდიყო, ეკი აქა, ვაი თუ ვინმე დაემუშტრა, ეს ბუნების კანონია, ამას ამბობს ზარათუშტრა. აი ასეთი სახუმარო ლექსი გამოუთქვამს ბატონ აკაკის. ძალიან დიდი არის. ირონულ ხიბლზე საუბრობდი ჩვენ და მინდა რომ აი ამ პუნქტითაც ვისაუბროთ ბატონ აკაკის. ირონული ხიბლის შესახებ ჩვენ მე მხოლოდ ჩვენ ეს მე პირადად ორჯერ ყავს დანახი აკაკი შანიძე აი ასე მისი საუბარიც ორჯერ მაქვს მოსმენილი. ირონული ხიბლი ქონია ამ კაცს გადმოგვცემენ ჩვენ იმას მასშტაბლებლები ვინც მისი მოსწავლეები იყვნენ. აი ჩვენმა მასშტაბლებლებმა მოიტანეს აკაკი შანიძე ჩვენამდე. ჩვენი ვალია, ჩემი თაობის და ჩემი მითაობის სპეციალისტები ვალია, რომ ეს ჩვენ გადავცეთ ჩვენს მოსწავლეებს და შევინახოთ ესა. აი მისი ნაშრომები, განსაკუთრებით სწორედ აი ეს ქართული ენის გრამატიკის საფუძვლები, აი ამას რო წაიკითხავს ადამიანის სპეციალისტი, ცმუნდება ამ ნაშრომის მიღმა ამისი დამწერე კაცით ჩანს. ესე იგი, რამდენად დიდია, რამდენად ლაღი ბუნებისა, რამდენად არაჩვეულებრივად რაფინირებული განათლების მქონეა ჩემ ბატონო. ამ ნაშრომ, ეს ნაშრომი ძალიან ფართოდ არის აღიარებული. მე მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამავე დროს ვთქვათ, კიტა ჩხენკელი წერდა გრამატიკას, რა ქვია, რომელიც ევროპაში არაქართველებს ასწავლია, მუცხოელებს ასწავლიან ქართულ ენას და ძალიან ბევრი მე
კიდა ჩხენკელი მერე გაეცნო კაკი შანის გრამატიკას ძალიან ბევრი შეხოდრი წერტილი არის მანაც ბევრი რამ გაიზიარა კაკი შანიძისა აი მაგალითად ამერიკაში ჩიკაგოს უნივერსიტეტში არის პროფესორი ემერიტუსი პროფესორი ყოველ შემთხვევაში 2013 წელს იყო ჰოვარდ არონსონი და არონსონის გრამატიკა სწორედ დაფუძნებულია აკაკი შანიძის აი ამ უგლების სისტემას აკაკი ქართული ზმნის უგლების სისტემას აკაკი შანიძისას იმეორებს და აკაკი შანიძის ეს ნიშნავს რომ აკაკი შანიძის გრამატიკა არის აღიარებული საერთაშორისო დონეზე აკაკი შანიძე არის დიდი სტრუქტურალისტი. სტრუქტურალიზმი თავისით ვითარდებოდა ევროპასა და შემდეგ ამერიკაში და აკაკი შანიძე კი იყო საქართველოში და მან ქართული ენის სტრუქტურა აღწერა ზედმიწევნით ისე რომ ის საერთაშორისო დონის აღიარების მომპოვებელი გახდა. ბატონო, ბოლო კითხვა და ძალიან მცირედ რო გვაქვს საწუხარო, გული მწყდება პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, კიდე ბევრი რამ გვაქვს მოსაყოლი. ბატონო, ამას მოდი და ექსპედიციებსაც შევეხოთ, იმიტომ რომ 2020 წლიდან ჩართული იყო ექსპედიციები იერუსალიმის ექსპედიცია. ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპედიცია ალბათ მაინც ეს დრასტურიბზანეთ ეს გახლდათ. იქ ირაკლი აბაშიძე, გიორგი წერეთელი, აკაკი შანიძე იყვნენ და ეს 1960 წელს იყო და აი კიდევ რა გამიგონია ჩემი მასწავლებლებისაგან. ბატონი აკაკი შანიძე მეცნიერი კაცი გახლდათ და ძალიან წესის მიმდევარი. ეს შეიძლება, ეს არ შეიძლება. და იქ იერუსალიმში ყოფნის დროს ძალიან დიდი როლი შეასრულა ასეთივე მეცნიერი იყო გიორგი წერეთელი, მაგრამ იქ იყო ირაკლი აბაშიძე, პოეტი კაცი თქვენისი და ეს ოენავ ჩემო დედა ოენავ, სწორედ აი ამ ხმაკატამონთან, აი ამ დროს დაიწერა. ირაკლი აბაშიძის იყოფნა ძალიან ბევრი რამე განაპირობა, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა დროს, რაღაცა მომენტში ბერები ეუბნებოდნენ, რომ ეს შეიძლება, ეს არ შეიძლება, აქ შესვლა შეიძლება, იქ შესვლა შეიძლება, ირაკლი აბაშიძე ახერხებდა რომ იქ სადაც შეიძლებოდა რაღაცა მომენტში აკრძალული ყოფილიყო შესვლა, იქაც შესულიყვნენ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, სამი ადამიანი, ასეთი ადამიანი, ორი აკადემიკოსი და ერთი პოეტი ჩავიდა, განაყოველდღე ჩადის, ჩადიოდა მაშინ. დღეს გაადვილებულია მისვლა მოსვლა, მაგრამ მაშინ ხო და ამიტომ ირაკლი აბაშიძემ ძალიან ბევრი რამე გააკეთა იქა და რუსთაველის ფრესკა ჩამოიტანეს, რუსთაველის ფრესკა ნახეს, იქ მიაკვლიეს. ეს დღეს ჩვენ აი სწორედ ამ ხალხისგან ვიცით ეს ფრესკა, მე ეს ფრესკა ბოლო დროს ცოტა შეურაცხყვეს, მე კიდეც გაასწორეს, მაგრამ თვითონ საქართველოსთვის ვისაც არ აქვს რუსთაველის საფლავი და ჩვენ ვიცით რომ ის იერუსალიმში უნდა იყოს და აი რუსთაველის ფრესკა ეს არის ძალიან დიდი ეროვნული სიმდიდრე. ასე რომ აკაკი შანიძე ყოველ მხრივ ქართულ საქმეს ეძებდა ამ ექსპედიციებში, ყოველ მხრივ ქართულ საქმეს აკეთებდა საქართველოში, საქართველოს ფარგლებს გარეთ და აი ამიტომაც არის ეს მისი ღვაწლი განუზომელი. ძალიან რუსთაველის თვითონ როგორც ჩვენ თქვით, რუსთველოლოგი იყო და ძალიან დიდი როლი შეასრულა. რუსთველოლოგი იყო, რუსთველოლოგი იყო, რუსთველოლოგის ენის სპეციალისტი იყო. მე რა მინდა გითხრათ, იცით, აი თქვენ ძანეთ ამ გადაცემაში ძნელია მოასწრო ყველაფერი, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ. ამ კაცმა მოახერხა ის, რომ შესაძლებელია რომელიმე ქართულმა გრამატიკის წესები, გრამატიკა კარგად არის ეს, მაგრამ შანიძე რომ საჭიროა და შანიძე რომ ძვირფასია და წმიდათა წმიდა, ეს იცის. ეს იცის და სხვათაშორის აი ამგვარი დამოკიდებულება რაც ბატონ აკაკიზე იყო, გადავიდა ქალბატონ მზექალაზეც, ქალბატონ მზექალაზეც, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ქალბატონი მზექალა, რომელსაც ახლახან შეუსრულდა 93 წელი, მხნედ არის. ამას წინათ წაიკითხა უნივერსიტეტში პირველი ლექცია, ყოველ წელს პირველი ლექცია, პირველი საჯარო ლექცია და დღესაც ქალბატონი მზექალა აპირებს რომ პირველი მოხსენება წაიკითხოს და მას ქვია ერთი მხატვრული სახე დავითის ისტორიკოსის ტექსტში და მისი პარალელები. ჩვენ ის დაგვრჩენია რომ ბატონი აკაკი ნათელში ყოფილიყოს და ქალბატონ მზექალა გამთელობა და დიდხანს და მამის ღეგრძელობა უსურვოს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მე მგონია რომ ჩვენ კიდევ უნდა გავაკეთოთ ერთხელ გადაცემა შესახებ და რაც ყველაზე საინტერესო იყო ბატონო რამას და ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. თქვენ დაგვანახეთ აკაკი შანიძე. თუ ეს გამოვიდა ძალიან კარგი. და გასაკუთრებით, იმიტომ რომ არსებობს სტერეოტიპი, რომ მეცნიერება და მეცნიერები ხა არ მინდა რომ ვიყო ბანალური და არ მინდა რომ ჩაბლონური ფრაზები ვთქვა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით მათ შესახებ ბევრი რამ და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ასეთი კუთხი წარმოჩინდებიან ისინი. მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. მე
მგონია რომ ბევრი ვერაფერი ისეთი ვერ თქვი, ბატონ ნაკაკის უფრო მეტი ეკუთვნის, ბატონ ნაკაკის ღვაწლი უფრო მეტად უნდა წარმოჩნდეს და მართალი გითხრათ ძნელია ის ერთი პატარა გადაცემის ფარგლებში ჩაატიოს ადამიანმა, იმიტომ რომ ის განუზომელია. როგორც თქვენ თქვით, აკაკი იყო ძალიან დიდი. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს რამაზ ქურგაძეს, ენათ მეცნიერს პროფესორს, ჩვენ საუბრობდით აკაკი შანიძეზე. დღეს არის აკაკი შანიძის დაბადების დღე და ამ თარიღს განსაკუთრებულად აღნიშნავს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. დილის აქტუალური თემა. იპოვე შენი რადიო ნებისმიერ სოციალურ ქსელში, Facebook-ი, Twitter-ი.